მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. Მე თამუნა უჩძევარ და დღეს ჩვენ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესახებ ვისაუბრებთ. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის რექტორს ყოფილი და მოქმედი პროფესორები ლალი მოროშკინა, თინა გელაშვილი და გიგლა გობეჩია თანამდებობის დასატოვებლად ერთ კვირიან ვადას აძლევენ. თუ ბერიძე არ გადადგება, მის წინააღმდეგ პროკურატურაში საჩივარ შეიტანენ. ბერიძეს ბრალს ქრთამის აღებაში სდებენ და აცხადებენ, რომ პრობაციონერი და კორუფციისთვის ნასამართლები პირი არ შეიძლება რომ უნივერსიტეტის რექტორი იყოს. რატომ დაუპირისპირდნენ თანამდებობაზე დანიშვნიდან 2 წლის შემდეგ მერა ბერიძეს, დღეს ჩვენ ამის გარკვევას უნივერსიტეტის ყოფილი რექტორთან და ამჟამად პროფესორთან ქალბატონ თინა გელაშვილთან ერთად ვეცდებით. მოგესალმებით ქალბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით და მოგწადით დღეს ჩვენთან სტუდიაში. სამწუხაროდ ვიდრე თქვენ პირველ კითხვას დაგისვამდეთ, მინდა მაყურებლისთვის განმარტო რომ გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე უარი გითხრა უნივერსიტეტში ყველამ, ვისაც კეშევთავაზეთ, არ დაგვთანხმდა ბატონი ბერიძეთ და ამიტომ დღეს ჩვენ მხოლოდ ასე ვთქვათ ერთ მხარესთან მოგვიწევს საუბარი. ქალბატონო თინა, მოდით დავიწყოთ თავიდან გულისხმობ აკადემიური საბჭოს განცხადებას, რომელიც ქალბატონი ლალი მოროშკინას ობიექტივის ეთერში გაკეთებული განცხადების შემდეგ გავრცელდა. ქალბატონმა ლალიმ ობიექტივის ეთერში განაცხადა, რომ უნივერსიტეტში ის ადამიანები დანიშნეს თანამდებობაზე, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობასთან ასოცირდებიან და ასევე მან თქვა, რომ ამჟამად უნივერსიტეტში ვითარება ინერტულია და ის სწორედ ამის შესახებ გავრცელა შემდეგ აკადემიურმა საბჭომ განცხადება და თქვა, რომ მოროშკინას განცხადებები არ შეესაბამება სიმართლეს. მოროშკინა ამბობს, რომ ეს არის მისთვის ღირსების შემლახველი და აი ამის შემდეგ, ესე ვთქვათ, მოეწყო თქვენი პრესკონფერენციას და ამას მოყვა ეს ყველაფერი. მე აი ძალიან მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ განცხადებაში? დარწმუნებული ვარ, თქვენ იცით ეს განცხადება არის რაიმე ღირსების შემლახველი ამ განცხადებაში? თქვენი აზრით რომ? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა. მართლაც თუ არა თქვენი დაჟინებული მოთხოვნა, მე არ მიყვარს ხოლმე რაღაც პირდაპირ ეთერებში ასეთი განცხადებების გაკეთება, თუნდაც იქ სადაც გაკეთდა ობიექტივშიც და ეს იყო თუ არ ვცდები ეს წინასწარ ეს პრესკონფერენცია იყო რეპორტიოში, დიახ, აქაც რეპორტიოშიც ძალიან დიდი თხოვნა იყო, ეგებ დასწრებოდით, მაგრამ მე აბსოლუტურად არ ვეხები ვისი უფლებებიც დაიწყო, იმან უნდა იბრძოლოს და იმან უნდა ღირსება ვისაც ელახება იმან უნდა დაიცვას თავისთავად, ეს არის თავისი მოქალაქეობრივი და კონსტიტუციური ვალი. მე მხოლოდ და მხოლოდ მაშინაც და დღესაც მე ვალდებული ვარ ჩემი კონსტიტუციური უფლება დავიცვა, ჩემი თქვათ თუ გაჟღერდება რაღაცა და არსებობს ჩემს წინააღმდეგ რაიმე სამართალ დარღვევა იქნება თუ რაიმე კონსტიტუციური უფლების დარღვევა, მე ამაზე ვაგე პასუხს და რა შეეხება რა თქმა უნდა ამ განცხადებას, მე განცხადება ბევრად ადრე გაიგო ქალბატონმა ლალიმ როგორც ჩანს, იმიტომ რომ მე იყო რაღაცა ზარები რომ აი ქალბატონ ლალიმ გააკეთა განცხადება აკადემიურ საბჭოს წინაშე, მაშინ ესე აკადემიურ საბჭომ გააკეთა ლალიმ როშკინას წინააღმდეგ განცხადება, მას მერე დავინტერესდი მხოლოდ და მხოლოდ მერც გეტყვით რომ სანამდე ლალის რასაც ჰქონდა ამისი მომსწრე და თანამონაწილე მე ვარ, როდესაც ლალის უნდა და უნივერსიტეტის სტუდენტების ჩამოყვანა და საჯარო ლექციის გამართვა, მაშინ მე თვითონ თხოვე რომ ლალი მეთქი უნივერსიტეტს ყავს ხელმძღვანელობა, მივეცი სამი ნომერი, ტელეფონის ნომერი და ელექტრონული ფოსტის, ბატონი მერაფის ნომერი მივეცი, მე სამი ნომერი აქვს მას და თვითონ უნდა დაკავშირებოდა. მე მითხრა რომ არ გამოდის ხაზზე, მესიჯიც მივწერე, არანაირი რეაგირება არ არის და აი რა ვქნა უკვე ბავშვები მომზადებულია, მაშინ გადავწყვეტე მე. და აკადემიური საბჭო აცხადებს რომ არანაირი შეტყობინება არ წერილობთ, იმით რომ წერილობით არ შესულა ლალის აქვს ალბათ მესიჯის ამოღებას რა უნდა და მის გარკვევას მიეწერა თუ არა. ყოველ შემთხვევაში ჩართულობის ცენტრში დავრეკე, იმიტომ რომ ხელი არ შეგშულ და რა კი სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებიც იყვნენ და ყავდათ დამამთავრებელი კურსის მოსწავლეებიც და მხოლოდ მხოლოდ ვთხოვე მე ჩემი პროექტისში ჩართულ ბავშვებს რომ ეგებ მათაც მიიღოთ მონაწილეობა, საინტერესო ლექცია იყო და რა კი მულტიკულტურულ რეგიონში ტარდებოდა და მაინც პიარო ტექნოლოგიები ეხებოდა მულტიკულტურულ რეგიონს, ვიფიქრე რომ რამდენიმე სტუდენტი ჩემი ინიციატივით წავიყვანა და ჩართულობის ცენტრში ამალია თუ მანი არ ვიცი ზუსტად ამალია მე მგონი დაურეკე ამალიას და უთხარო თუ თავისუფალი იქნება ამადამ დროში და დამთანხმდა, მეტი არაფერი არ ყოფილა, მე წავიდნენ რაბათის ციხე დაათვალიერეს ვასადილეთ ეს ბავშვები და გაუშვით უკან ტრანსპორტით და განცხადება მერე გაკეთდა, მე განცხადება გაკეთდა ამ ობიექტივის ეთერიდან და თითქმის ერთი თვის შემდეგ აკადემიურ პერსონალს ყოველას ვიცნობ რა თქმა უნდა და ყოველას აბსოლუტურად რატომ ჩათვალეს ამ განცხადების გაკეთება საჭირო თქო როგორ გგონიათ ქალბატონო თინა? არ ვიცი, ალბათ ეს იყო რომ ბატონ მერებს აეცილებინა რაღაც უხერხულობა და ჯობდა კოლექტიური თქვა მართვის ორგანოს მიიღო ეს გადაწყვეტილება რომ აი მარტო მე არა პირადად თავად ხო მარტო მე კი არა საერთოდ ეს ზოგადად ეს ძალიან კარგი არის რომ მართვის ორგანოებს ალაპარაკო
შენი სახელით, ეს ბუნებრივია და ალბათ ჩათვალეს საჭიროდ და ასეც იყო. ახლა მე დარწმუნებული ვარ, აკადემიურ საბჭოში ვაკაცია თუ 9 ბატონმერების ჩათვლით, იქიდან აკადემიურ საბჭოზე ყოველთვის პრობლემა იყო, რომ ნაწილი პროფესორების ჩამოდის 2 შაბათიდან 4 შაბათამდე, ნაწილი მეორე კვირაში, ანუ ყოველას ერთდროულად შეკრება ამ განცხადებისთვის გამორიცხული იქნებოდა, თუ არსებობს თქვა წერილობითი ისინი გასაგებია, მაგრამ ალბათ შეეხმიანენ, უთხრეს რა ესეთ რაღაცას მარშვები და აიღეს თანხმობა, რომ აი გინდა რომ საპასუხო ეს არის უნივერსიტეტის შეურაცხყოფა, ეს არის მერაბ ბერიძის პასუხი და არის ეს ბუნებრივი, ამას ორი აზრი არ აქვს, ეს იყო ცალცალკე ხდებოდა დამუშავება ცალკეული პროფესორის, რომ აი თქვენ რას ნიშნავდეს განცხადება და რას ესა მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში, მე ლალის სიმაზე ნამდვილად არ ვარ ვალდებული რომ პასუხი ვაგო, მან ჩათვალა ეს შეურაცხყოფილად და მანვე გააკეთა ეს განცხადება. მე უბრალოდ რაც იყო ფაქტი, ტელეფონის ნომერი მივეცი, მე ის საკონტაქტო ინფორმაცია მივეცი და შესაბამისად ეს რა ქვია, აუდიტორია მოუმზადე. სხვა არაფერი არ ყოფილა ამ განცხადებასთან. რადგან თვითონ რადგან მეორე მხარე არის დღეს, მე მინდა გითხრათ რომ ბატონი მერაბი აცხადებს რომ ეს არისო მისი ესე ვთქვათ დავალებით გაკეთებული, ეს პირად საუბარში აცხადებს ბატონი მერაბი და სამწუხაროდ აკადემიური საბჭოს წევრებმა ეხა თქვენ როგორ ფიქრობთ აკადემიურ საბჭოს როგორ ფიქრობთ? მეც ვიყავი რექტორი და მეც ვიცი საერთოდ ზოგადად აკადემიურ საბჭოს შემადგენლობა, წინადადებების გატანა როგორ ხდება, ეს როგორ ხდება, ყველაფერი ძალიან კარგად ვიცი ეს სისტემა და უბრალოდ რა არის იცი, ბუნებრივია როცა იმ ორგანიზაციაში მუშაობ და აკადემიურ საბჭოს შენ შექმნილია რაღაცა მხარდაჭერა, ბუნებრივია რომ დაგჭირდება გამოხატავს და გამოხატეს აკადემიურ საბჭოს, იქ არაჩვეულებრივი ადამიანები არიან და ასეც უნდა იყოს, თუ ისინი თვლიდნენ რომ დაირღვა ან უნივერსიტეტის რაღაცა ჩირკი მიეცვა ამ განცხადებით, მაგრამ აქ მე მგონი პირადად ჰქონდა მას, რომ მე როგორც ვიცი, აქ არც აკადემიურ საბჭოს არც უნივერსიტეტის საუბარი არ ყოფილა, რომ დაიწერა რომ აი ლალი მაროშკინა არ ყოფილა ჩვენი პროფესორი, არანაირად არ ვიცნობს უნივერსიტეტი, ალბათ ეს იყო მე ჩემს მაგრამ ბატონი ლალი ის აკადემიურ საბჭოს განცხადებაში წერია რომ ლალი მოროშკინა ვერ გადალახა კონკურსი და აი სწორედ ამიტომ ვერ მიიჩნეოდა ის უნივერსიტეტის პროფესორად. ასე იყო ხო, ნამდვილად ვერ გადალახა მოროშკინა უნივერსიტეტში და ლალი ღებულობდა, ლალი ალბათ ეს 2010 წლის მარტი თუ მე ვახსნით მაშინ რექტორი და ალბათ ერთ-ერთი დასტურია იმისაც რომ მე აკადემიურ საბჭოების იმის საკონკურსო საბჭოების გადაწყვეტილებაში არ ვერეოდი, მიუხედავად იმისა რომ ლალი აქტიური იყო ყოველ პარასკევს შაბათს უნივერსიტეტში იყო, დილის 6 საათზე გამოდიოდა თბილისთან 9 საათზე უკვე ლექცია როარ დაეგვენა, აქ იყო, ძალიან მოსწონდა სტუდენტებსაც, ძალიან თანამედროვეობა შეიტანა და ახლა მე არ მინდა შეურაცხყოფები ვაყენო არავის, მაგრამ როცა 70 წელს მიღწეული ჟურნალისტიკა, დღეს ჟურნალისტიკა კი არა, ყველაფერი იცნობა და განსაკუთრებით ჟურნალისტიკაში ძალიან სწრაფად იცნობა ვთქვათ ყველაფერი და როცა ახალგაზრდა მოქმედი ჟურნალისტები ჩამოყვანილი გყავს რომ რაღაცნაირად გაიზარდოთ, თქვენ ბრძანდებოდით ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე და იცით ამის სპეციფიკა. არაჩვეულებრივი ქალბატონიანა ნატალახაძე, მაგრამ გვინდოდა ერთ ადამიანს ხო ვერ დაეყრდნობა ეს ფაკულტეტი, არა? გვინდოდა ისეთი ადამიანების მოწევა, როგორც ქალბატონი ლალია, როგორც გიგლა არის, მოვიწვიეთ კიდეც, მაგრამ აქ აღმოჩნდა რა, იცით, ლალის კონდა ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი იყო ლალი, ფილოლოგიის აკადემიური დოქტორი და იმის გამო რომ აი ჟურნალისტიკაში არ ჰქონდა დაცული, ეს გახდა მთავარი საბაბი. ამის გამო ვერ გადალახა კონკურსი, ასე. ანუ ესეთი რაღაცა მითხრეს მე, რომ აი კონკურსი ვერ გადალახა. მიუხედავად იმისა, რომ მას კონკურენტი არ ყოლია მაშინაც. არ ყოლია, დატო ეს მაშინ თუ არ ვწდები ვაკანტურად ეს ადგილი, მე ბატონი გიგლა ჩამოვიყვანეთ, ლალი წავიდა მე რა თქმა უნდა, მაგრამ მოწვეული პროფესორად იყო. დიახ, იმიტომ წავიდა რომ ეს ვერ გადალახა. არა, არა, მაშინ არ ქონია იმისი პროტესტი, რომ თქვათ აი იმის გამო რომ ეს აი ჩვენ ფაქტიურად ძალიან ახლოს იყო, იმიტომ რომ ჩამოვიდა ყველა კოლეგებთან, მე ასეთი დამოკიდებულება მაქვს და დღესაც არ შემიძლია მე ადამიანური ურთიერთობების რაღაცა იმის გამო რომ თუნდაც ჩემზე ვიღაცამ რაღაცა თქვა, მე სამაგიერო დავიწყო ფეშები და ესე არ შემიძლია და ლალი ძალიან ისეთი სიმართლის მოყვარული იყო და უნივერსიტეტის რაღაც ახალი სისხლი, ახალი სიცოცხლეს მე ყოველთვის თუნდაც საწინააღმდეგო ის ქონოდათ შეხედულებები და ყოველთვის შეამონებდა ხოლმე და ძალიან დიდი მადლობა და კონკურსში ისევ ბატონი მერაბი იყო თუ არ ვწდები მაშინაც და ისევ ქალბატონი ანტალახაძე თუ არ ვწდები ქალბატონისთან იყო, არ ვიცი და თქვენ საბჭოზე შემოდის, როცა კონკურსი საკონკურსო კომისია გადაწყვეტილებას ღებულობს, შემოაქვთ აკადემიურ საბჭოზე, აკადემიურ საბჭოს შეუძლია და დაბლოკოს ასე რომ ვთქვათ, მაგრამ მე არ მიკადრებია ის რომ კი ბატონო გადაწყვეტა აკადემიურ საბჭო, მიყვეს ასე, არ არის პრობლემა და ასეც იყო და ლალი ბერე იყო ცოტა ხნით ალბათ რამდენიმე თვე საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში როგორც PR მენეჯერი და ძალიან ბევრი კაი რაღაცებში დაგვეხმარა, იმიტომ რომ უნივერსიტეტის სახელის გატანა არ არის, მე პირდაპირ ვიტყვი დღეს ვერიკო მოდე
დებაძეზე დამყარებული, რომელიც 60 წელს მიღწეულია და არა ენა არ აკონტროლებს. ასაკი რასაც ხალბატონო წინა შემთხვევაში. ასაკი ტექნოლოგიას, ასაკი მართლა არ ვიტყვი, რომ შეიძლება 70 წელს ძალიან ბევრი პროფესორი მინახია მე, რომელიც თავიდანვე აქტიურები იყვნენ და ეს ვთქვათ კიდე გრძელდება, მაგრამ როცა 60 წლამდე და 50 წლამდე რაფერი გიკეთებია და საერთოდ იმაში ჟურნალისტიკაში არაფერი გიგთქვია და შენი ხმა და შენი ის არ დაგიდია, ამაზეა საუბარი, თორე მე ყოველას პატივსაცემ შე 80 წელსა იყოს, მაგრამ თანამედროვე აზრონ აი ვერი გასახლავს ამას გულის ხმო. ისეთ რა არის, ერთ კაცზე არ უნდა დამყარდეს პია, ერთი კაცის პიარით არ უნდა შემოიფარგლებოდეს უნივერსიტეტი. უნივერსიტეტი ყავს რექტორი რამდენი ადამიანი ასე თქვა შაუდამისთვის. დღეს ხვებიც არიან რა თქმა უნდა, მაგრამ აი მხოლოდ ერთ ადამიანს არ უნდა მოახმარო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა შენი ენერგია, რომ მხოლოდ ვთქვათ მას გაუკეთო ის. ხვებიც არსებობ, ძალიან ბევრი კარგი რაღაცა ხდება უნივერსიტეტში და შეიძლება ვთქვათ სხვანაირად, მაგრამ მას არ შეუძლია. მეც ვერ მოთხოვ, ვერა მოდებაზეს მეც ვერ მოთხოვ ბუნებრივია, იმიტომ რომ მას ის რესურსი არ გააჩნდა, რაც პიარ მენეჯერს უნდა ქონდეს. კი ბატონო, რადგან ქალბატონი ვერ იყო აქ არის. არა, შევიკავებ თავს, იმიტომ ზოგადად კი მე ბატონი მერაცაც უთხარი, რომ უბრალოდ დღეს 21 საუკუნეში ვერა მოდებაზეს ნაირი პიარ მენეჯერი არ უნდა იყოს ელემენტარულად განა, იმიტომ რომ ან ცუდი ადამიანია და ან არ შეუძლია. უბრალოდ ვთქვათ ამ სფეროს ჭირდება ახალგაზრდა და მსოფლიოში ვერ ნახავთ ამას. კი ბატონო, მოდით გადაცემის თემას გადავუხოთ. ქალბატონო თინა, მინდა გკითხოთ აუცილებლად ჩვენ ისევ ამ ესე ვთქვათ პრესკონფერენციის და ამ საბჭოს განცხადების შესახებ ვიტრიალოთ. ქალბატონი ლალი აცხადებს, რომ უნივერსიტეტს სძინავს, უნივერსიტეტი დუმს და რომ აქ სურათი არის სტაგნაციური. თქვენ ბრძანდებით ამჟამად ისევ მოქმედი პროფესორი ხართ, იცით უნივერსიტეტში რეალურად რა ხდება, ასე ვთქვათ იქ ხართ და როგორც მე ვიცი, თქვენ ბრძანდებით 4 საერთაშორისო გაცვლითი პროგრამის ხელმძღვანელი ევროკავშირის პროექტები ტემპუსები, რომლებსაც რა შეჩერდა უნივერსიტეტში, შეგიძლიათ ვითხრათ? იცით რა არის, ლალი ალბათ სხვა კუთხით გულისხმობდა, მე ვერ გეტყვით, რომ აი სტაგნაცია, მაგანი ეს ჩათვალა საჭიროდ, როცა ტელეფონებზე არ პასუხობდა, როცა ეს აი როგორ შეიძლება, რომ აი ესეთი რაღაც ხდება და ამ კუთხით იმას აკნა. და სხვათა შორის მე ახლა ჩემ უნივერსიტეტზე ნამდვილად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კი არის ღირსეული ადამიანები მუშაობენ იქ და მათ შეურაცხყოფას ვერ მივაყენებ. რა შესაძლებლობების ფარგლებიც არის, ისინი აკეთებენ, მაგრამ ძირითადად შემოფარგლული არის თქვა რაღაცა პოეზიის საღამოებით, რაღაც შეხვედრებით, ლექციებით, იმისი. მე რო გითხრათ, რომ თქვა მე ცოტა სხვა ტიპი, მე მენეჯერი ვიყავი. ქალბატონი ლალი ამბობს, რომ აი თქვენ როცა ქალბატონი თინა იყო ხელმძღვანელი, ფანტასტიკურ დონეზე იდგა უნივერსიტეტი, აი შედარებას აკეთებს. ხდებით, ამიტომ გეკითხები. ძალიან რთულია რომ საკუთარ თავზე ისაუბრო, მაგრამ მე გეტყვით, რომ როცა მე მოვედი 27 ლარდა 11 თეთრი დამხვდა ბიუჯეტში. იმ პერიოდში გაუქმდა ჯავახეთის ისა რა ქვია ფილიალები 2007 წელს გაუქმდა და მისცა უნივერსიტეტმა უფლება, სტუდენტთა უფლებები რო არ დარღვეულიყო, ყველა ის სტუდენტი, ვისაც ვინ სურვილს გამოხატავდა, გადასულიყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. რა თქმა უნდა, ეს წინადადება იყო ძალიან მიმზიდველი მათთვის და ბავშვები ეს გადინება დაიწყო. იმ წელს შარიცხული დამხვდა 46 სტუდენტი აქ მისი მერტენერული გამოცდების შედეგად. არაფული, არა სტუდენტი, არაფერი და იწყებ აქედან. მე აი ამას თვლი ჩემ წარმატებად, იმიტომ რომ ეს იგულის ხმა ქალბატონმა ლალიმ რომ ამიდაუშვა, თქვენ რომ მიხვდით აი დაქხვდათ არსუსახარბიელო ვითარება, აი აქედან რომ უნივერსიტეტი რაღაცა მაღალ ამ დონემდე იყვანა, თქვენ თვითონ იყავით სტუდენტი და თქვენ გახსოვთ რომ სტუდენტები ისხდნენ ფიცრებზე. ჩაურებრივი ფიცარი, აი 4-იანს ეძახიან ხოლმე, 4-იანი ფიცარი გასალაშინებულის შეღებილი ზუსტად ამ ფერებში და სხვადასხვა ფერებში. დღეს რამდენიმე თუ დაინტერესდება თუ არა თქვენ ფოტომასალა გექნებათ აუცილებლად არქივში და ნახეთ რა იყო უნივერსიტეტის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და რა. დღეს ძალიან კარგად შეუძლიათ ის პეგნულ, აი მაშინდელი მთავრობამ ხარში უდგა. მე თამამად შემიძლია განვაცხადო, რომ არც ერთი მინისტრი, არც ერთი ვინ გვიდგა მხარში. პირიქით, თუ რაღაცა კეთდებოდა, ყველაფერი ბრძოლის შედეგად, ყველაფერი სხვა სხვა ბრძოლის შედეგად. ძალიან მიდა პასუხი მივიღო კითხვაზე. რეალურად არის რაიმე შეჩერებული უნივერსიტეტში? იცით რა არის? აი მე გული მწყდება მაგალითად, რაღაცა შეიძლება ვიღაც ამთქვას, რომ თინა აი ვთქვათ რაღაცა მის აუდიტორიების მოწყობითა და იმით იყო დაინტერესებული, მაგრამ ესეც თავარი ის იყო. დღეს როდესაც ხო ამას გული, როდესაც ვიღაცა სტომარი ჩამოგდის და მაშინ მხოლოდ ელჩები ჩამოგდიოდა, ყველა ქვეყნის ელჩი იყო თითქმის ჩვენთან ჩამოსული და ძალიან ისეთი გააქტიურებული იყო იმ თვალსაზრისით, რომ მე როდესაც მოვედი უნივერსიტეტში, ბატონი მერები 2005 წლამდე იყო, თქვენ იცით, 2005-დან 7 წლამდე იყო შოთა ზაზაშ
შვილი და ამის მერე მოვედი, როცა უკვე დამოუკიდებელი სახელმწიფო სტატუსის უმაღლეს სასწავლებელი ჩამოყალიბდა ახალციხეში. და როცა ესე იგი ვთქვათ, მოვედი, არც ერთი საერთაშორისო ხელშეკრულება არ იყო დადებული. არათუ საერთაშორისო შიდა ხელშეკრულებებიც კი არ იყო რომელიმე უმაღლეს სასწავლებელთან. თქვენ დროს გაფორმდა 4 ასეთი. არა, 56 საერთაშორისო ხელშეკრულება გაფორმდა და მემორანდუმი დაედო. 4 უბრალოდ პროექტის პარალელში. არის ეს 4 პროექტია, რომელიც მართლა ჩემ პერიოდშია გაკეთებული და ახლა ვიღაცები მაშინ. რომელთა განხორციელებაც ალბათ არ შეჩერებულა. არა, არა, ამას მე ვაკეთებ რა თქმა უნდა და ვაგრძელებ და აი დღესაც მე გეტყვი ზუსტად 9:00 წინ მივიღებ ეს ის ახლა ბატონ მერაბს უნდა შეხვდე და მოვაწერინო ხელი. არის რაღაცა პროექტები ვაგრძელებ მე მას. 5 ევროკავშირის პროექტი გვაქვს ახლა შეტანილი და პასუხებს ალბათ 15 ოქტომბრისთვის გავიგებ. დღესაც კეთდება აგერ ზუსტად რომ რაზეც არის უთარგმნეთ რომ მასაკაც როგორც საუნივერსიტეტო კვლევის პროგრამები რომელიც ითვალისწინებს სამეცნიერო კვლევის სტანდარტების გაუმჯობესება საქართველოს უმაღლეს სასწავლებლის მასშტაბით. შეგვაქვს ეს პროექტი პარტნიორთან ერთად რა თქმა უნდა და მე მუდმივად ფიქრობ, მაგრამ ახლა რისი საშუალებაც არის მე მგონი კონფერენციების ჩატარება და ეს ტრადიციული არის რა თქმა უნდა უნივერსიტეტში და არ შეიძლება უნივერსიტეტი შეაჩერო თქვა და არ ჩაატარო პროფესორ მასალუთა კონფერენცია არ ჩაატარო. ანუ თქვენ ამბობთ ეს ინერციით მოყვება სასწავლებელს. და ამას ასე ვქო დიდი აქტიურობა და ამის მიმართულების, ხო, პროგრამების მიმართულების და ემის ბატონმერების და წერილში წერე ჩვენ პროგრამები მომამზადეთ, აი უნივერსიტეტმა მიიღო აზერბაი საერთაშორისო ჯილდო საუკეთესო მენეჯმენტისათვის. მე უბრალოდ პასუხს ერთ რამეზე გავცემ, აბა სხვა რა უნდა აკეთო ელემენტარულად თუ არ ახალი პროგრამები, მაგრამ მე ვიტყვი ის პროგრამები რომლებიც ახლა ფუნქციონირებს 2012 წლის აგვისტოში შევიტანეთ, აკრედიტებული იყო და მერე რაღაცა სტატუსის შესვლასთან დაკავშირებით შეჭერდა ხელახლა იქნა ტანილი. სადოქტორო პროგრამებიც სამივე მომზადებული ქონდა, მაგრამ იმის გამო ამის შესახებ ფინანსურდია. აი ამის შესახებ ოდნავ მოგვიანებით რომ ვისაუბროთ, უბრალოდ რა ზეს ქვესა, უბრალოდ ამ თემაზე სიუჟეტი გვაქვს ჩვენ მომზადებული, რა სწორად შეჩერებული, იმიტომ რომ ადამიანს რაც შეუძლია და ეს აკეთებენ, მაგრამ ის იმდენი არ კეთდება, იმიტომ რომ აქ უკვე სხვა მენეჯერული ხედვა უნდა გქონდეს და მე ვიტყვი რომ ჩემი პროფესიი თქვათ ბიზნეს ადმინისტრატორი ვარ, მე თქვათ სხვა ხედვა მაქვს. აი აქვს მენეჯერული ხედვა მერაბერიძეს. იცით რა არის? მერაბი არის პირდაპირ ვეტყვი მას 20-მეოცე საუკუნის ჩარჩენილი მართვაა. ეს არ შეიძლება, რომ მხოლოდ და მხოლოდ სტუდენტს შემოფარგლო პოეზიის საღამოთი მოიწვიო ვიღაცა კარგი საღამო, ლიტერატურული საღამო, კარგია რა თქმა უნდა, ესეც უნდა იყოს და ისეთი რეგიონი გვაქვს, მე ძალიან კარგად მესმის, უნდა იყოს ქართულიც, უნდა იყოს ისიც, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა ხდება, ძალიან ბევრი ცვლილებები ხდება. კარგი იქნება, რომ ბატონი მერაბი იყოს ახლა ჩვენთან ერთად და ამ კიდევ დიდია, გარე კონკურენცია ძალიან დიდი საუნივერსიტეტო სფეროში, იქ დაიძირები თუ რაღაცა ატემს არ არის. კი ბატონო, მოდით რა გაკეთდა უნივერსიტეტში მას შემდეგ რაც ბატონი მერაბი დაინიშნა, რაზე საუბრობენ პროფესორები, ეს სიუჟეტი ვნახოთ ერთად და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ეს სიუჟეტი სამხრეთის კარიბჭე მოამზადა. სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში არიზონა, ახალციხე თამარაშვილის 29. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყოფილი და მოქმედი პროფესორები ამავე სასწავლებლის რექტორს მერაბ ბერიძეს დანიშვნიდან 2 წლის შემდეგ უპირისპირდებიან. მათი განცხადებით პრობაციონერი და კორუფციისთვის ნასამართლები პირი არ შეიძლება რომ სასწავლებლის რექტორი იყოს. მერაბ ბერიძე უნივერსიტეტში არ დაგხვდა, ამიტომ ისი ჩაწერა ვერ შევძელით. იურიდიული ფაკულტეტის დეკანი მალხაზ ლომსაძე კი ირწმუნება, რომ წლების წინ ბერიძე პასუხისგებაში პოლიტიკური მოტივით მისცეს. პრობაციონერი კაცი არ ყოფილა და რატო არ ყოფილა? ესეთი პრობაციონერი არის ის, ვისაც აქვს პირობითი ჯავრი, ამ კაცს პირობითი ჯავრი არ ქონია. ეს საპროცესო შეთანხმების საფუძველზეა გათავისუფლებული და ამის შემდეგ თუ მას გამოყვებოდა ნასამართლობა, ეს ნასამართლობა მას მოეხსნა და გაუქვარწყდა. და უმაღლეს განათლების შესახებ კანონი არ ზღუდავს ნასამართლებლის მონაწილეობას რექტორის არჩევნებში. გამორიცხულია. დიდი უნივერსიტეტი თვითონ ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის რამდენიმე პროფესორს, რომელიც ნასამართლები იყო. შალვა ნუცუბიძე ნასამართლები იყო, მაგრამ შალვა ნუცუბიძის უნივერსიტეტის მუშაობა მის პრესტიჟს ნახავდა თუ პირიქით ამაღლებდა. უნივერსიტეტის ყოფილი და მოქმედი პროფესორების ლალი მოროშკინასა და გიგლა გობეჩიას განცხადებით, მას შემდეგ რაც ისინი სასწავლებელში აღარ არიან და თინა გელაშვილსაც რექტორის თანამდებობა დაატოვებინეს, აქ ვითარება ინერტულია. უნივერსიტეტს ძინავს. არეთანხმებიან ყოფილ კოლეგებს პროფესორ მასწავლებლები. და ერთი საფეხურით ამაღლდი და ეს არის ერთადერთი პრეცედენტი ჯერჯერობით, რაც რეფორმები დაიწყო 2005 წლიდან მთელ საქართველოს მასშტაბით, რომ უნივერსიტეტმა აიმაღლა სტატუსი. ეს არის
სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტიდან სახელმწიფო უნივერსიტეტის სტატუსამდის პირველი პრეცედენტი. ახალგაზრდის განცხადებით, მას შემდეგ რაც მერაბ ბერიძე უნივერსიტეტის რექტორი გახდა, სასწავლებელს 4 საბაკალავრო, 2 სამაგისტრო და 3 სადოქტორო პროგრამა დაემატა. თლიანად ასტრონომია ახლა არის ჩვენს უნივერსიტეტზე. საქართველოში ასტრონომიის ერთადერთი სადოქტორო პროგრამა და ერთადერთი სამაგისტრო პროგრამა არის ჩვენს უნივერსიტეტში. გასულ წელს მიღებულ ჯილდოზე აკეთებს აქცენტს რექტორის მოადგილე სამეცნიერო დარგში მაკა კაჭკაჭიშვილი. შვეიცარიაში ორგანიზაცია ადერვეიზმა სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტს წარმატებული მენეჯმენტისთვის ოქროს დელფინი გადასცა. დღეს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მუშავდება მასწავლებლის მომზადების უახლესი პროგრამები 300 კრედიტით. საბაკალავრო, სამაგისტრო პროგრამები ინტეგრირებული. უნივერსიტეტმა მოიპოვა იმდენი ნდობა, რომ ეს სიახლე არა გადმოიღოს, არამედ თავად დაიწყოს. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი იქნება საქართველოში მასწავლებელთა მომზადების სერიოზული ცენტრი. არნახული წარმატებების ფონზე ამ სერიოზული საქმის დასრულება და იმის დადასტურება, რომ პრესტიჟის ჯილდო, რომელიც მიიღო სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტმა, არის დღეს ჩვენი ერთადერთი სასრულა. გარდა უნივერსიტეტში განხორციელებული სასწავლო პროგრამებისა, პროფესორ მასწავლებლებს ახალქალაქის ფილიალისთვის იმ სტუდენტური საცხოვრებლის მოწყობაც იამაყებათ, რომელიც ფუნქციონირებას აგვისტოდან დაიწყებს და 200 სტუდენტს დაიტევს. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. მოკლედ ნახეთ სიუჟეტი ქალბატონო თინა და როგორც ნახეთ ბატონ მერაბს ჯილდო აქვს მიღებული საუკეთესო მენეჯმენტისთვის, ხო? დიახ, რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? ხეთით რა არის, როგორი უნდა იყოს საკუთარ ორგანიზაციაზე რაღაც თქვა, მაგრამ უბრალოდ განმარტებას გავაკეთებთ. ეს აზერბაი, რომელიც ჯილდოც არის, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ანიჭებს ჯილდოებს კომერციული პრესტიჟისათვის. ეს არის ბიზნეს კონსალტინგი. გამიგეთ, და არა საუნივერსიტეტო სამეცნიერო, მაგრამ არ შეიძლება რომ უნივერსიტეტმა მიიღოს ასეთ ორგანიზაციაში მონაწილეობა, მაგრამ თუ აქვს რაღაცა გამოგონება, რომელიც თქვა კომერციული თვალსაზრისით იყენებენ, აქ იკრიბებიან ბიზნესმენები ძირითადად, რომელიც თავიანთ გამოცდილებას უზიარებენ ერთმანეთს. ეს არის კომერციული ორგანიზაცია, იხდი ფულს, დიახ, გიწევენ და ყველა საჭიროებენ. ეს არის ჩვეულებრივი, შეიძლება თქვენ შექმნათ რამე ორგანიზაცია, მოსაკრებელი დააწესო, ჩამოიყვანო ადამიანები, თანამოაზრეები, ბიზნესმენები იკრიბებიან, აქედან საქართველოს და გასულ წელს ბადაგონმა მიიღო, ეთქობა რაღაცა გზებით, რომ არსებობს ასეთი ორგანიზაცია, მოიპოვა, მე შემიძლია და ასეთი სხვადასხვა გიგლასაც მიუვიდა. იგლასაც აქვს აზერვეი. დიახ, თუმცა რომ არ დაემსახურებინა ამ ჯილდოს ხომ? არა, ეხლა რა ხდება, იცით, იქ იგზავნება გვარის სახელი, ვიღაცა გიწევს რეკომენდაციას. ბუნებრივია, რომ არის ასეთი ორგანიზაცია, მაგრამ ხუნდა თქვათ, რომ აი რაზე მიიღო, თქვათ. თუ ჩვენ ის გააჟღერე ერთხელ ბატონ მერაბმა, რომ ჩვენო გვაკვირდებიან თორმე ჩუმათო და გვითვალთვალებენო, რომ ისო ასეთი მაგრები ვარ და რაღაც. კი ბატონო, მაგრამ ეხლა ჩათვალეთ, რომ ის მატერიალური ბაზა, ის პროგრამები, ის თქვათ წინსვლა, ის პროექტები თუნდაც თქვათ არანაირად არ არის უწუხებია, რომ იქ შეეტანა და იქ გაზეთშიც ნახავდით თქვენ, რომ იქ მოსაწვევი დადო ფაქტიურად გაზეთში, რომ გიწევეს არ აქვე, რომ დაგვეთანხმოთ და გაიაროთ რეგისტრაცია და ნუ თანხებს იხდიან რა ჩვეულებრივი ეს არის. და სხვათაშორის ეს იყო ბენდუქიძე იყო კიდე, მაგრამ ბენდუქიძე არა როგორც უნივერსიტეტის რექტორი მაშინდელი, მას ბიზნესები ექტორ როგორც ბიზნესმენი ისე იყო მიწეული. კი ბატონო. კი ბატონო, უნდა მიიღოს, რა თქმა უნდა, და უნდა დაჯილდოვდნენ და მე მიხარია ეს ყველაფერი, მაგრამ ეს არის სხვა მიმართულების ის ახლა თუ სამეცნიერო კომერციული პრესტიჟი, სამეცნიერო იმაში ისეთი ტექნოლოგიები შეიქმნა, რომელიც მართლა იმსახურებს, რაზე ლაპარაკ უნივერსიტეტები ჯილდოვდებიან აქ და მე მივესალმები პირიქით და რომ არ ყოფილიყო ის ბაზა, რომ არ ყოფილიყო და იგივე იფ 15 და 17 წლის განმავლობაში ფიცრებზე რო უსხდნენ ბავშვები, იგივე გარემო დახვედროდა ვინმეს, თქვათ მართლა შეამოწმეთ. როგორ ფიქრობ, მიანიჭებდნენ გაცამწერებულს? რაღაცა ბაზა ხო შევქმენით არა? ამაზე ერთისი მადლობა მაინც ხო უნდა თქვა ვიღაცამ, რომ არის თქვენი დამსახურება და ჩვენ ვაგრძელებთ. და რა შეეხება ახლა ამას, რა ქვია, არ ვიცი ბატონ ნიკომ, რომ ჩვენ სავარტო პირველი პრეცედენტი სტატუს სამაღლე, სტატუსი სამაღლება იყო ფილიალიდან პირველის, მაგრამ ეს ჩემი დამსახურება კი არ იყო, ეს თავრობის დამსახურება ის, რომ ბატონი
ვინმე რა იძახის დამაარსებელი, ის არ ყოფილა დამაარსებელი. ის იყო პირველი დირექტორი ფილიალის, ხო? დამარსებელსა და დირექტორს შორის არის ძალიან დიდი სხვაობები. ანუ ბატონ მერაბს წვლილი არ აქვს შეტანილი საბჭოს უნივერსიტეტის და როგორ არ აქვს მაგაზი არ არის ლაპარაკი, წვლილი შეტანილი აქვს, მაგრამ როგორც დამარსებელი, თქვა, ეს იყო ფილიალი, არ იყო იურიდიული სტატუსის ორგანიზაცია. მაშინ სადამფუძნებლო დოკუმენტები მოიტანოს, სადაც წერია, რომ დაფუძნების პროცესში დამფუძნებელი არის ესა და ეს. მაშინ შეიძლება რომ აღიარო როგორც დამარსებელი, მაგრამ როცა იქ ხუთი კანდიდატი განიხილება, ვინ წავიდა ეს ახალციხეში პირველ დირექტორად, როცა უკვე პოლიტიკური დატვირთვა ჰქონდა, იცით 90-იან წლებში საზღვარი აიღეს აქ, მაშინ ვაჟა გორგენიძე იყო მის კაბინეტის თავმჯდომარე თუ რაღაც. აი ამ ხალხმა პროფესორებმა შალვა ლომსაძემ, ბორია ლომსაძე იქ იყო ხითარიშვილი ვიღაც მერაბიშვილი რაღაც დაიწყეს, რომ რა გაკეთებულიყო და ფილიალი გახსნეს და 9 ქონდა ჯავახიშვილის უნივერსიტეტს ფილიალი. 9-ვე დამაარსებელია. აი ამ ქალში ყველა კითხვა, ყველა კითხვის დასმა მინდა რომ მოვასწრო ქალბატონო თინა. ისიც რა არის ბატონი მერაბი დაინიშნა 2012 წლის დეკემბერში და 2012 წლის დეკემბერში, დიახ. და ის სწორედ ახლა გააქტიურდა ეს თემა, რომ ის იყო პრობაციონერი, როგორც ეს პრესკონფერენციაზე გაჟღერდა და რომ არ შეიძლება კორუფციისთვის ნასამართლები პირი იყოს უნივერსიტეტის რექტორი. რატომ 2 წლის შემდეგ ქალბატონო თინა? ეს რა არის? ახლა მე სიმართლეს გეტყვი. ეს განცხადებები, ეს წამოწევა თვითონ ამ აკადემიურ საბჭოს განცხადებამ გამოიწვია ლალისტვის. მე როგორც რესპონდენტი მიწვევლი, როგორც დღეს თქვენ მომიწვიეთ, რომ ძალიან გთხოვთ დაგთანხმდე და საერთოდ და თქვენ მაგ ჟურნალისტების კალამს არ უნდა წამოეგოთ, ჟურნალისტების არც ტელეფონს, არც იმას, არც იმას, არის ხოლმე ახლა თუნდაც ის რომ გააჟღეროს, რომ თინა გელაშვილი ითხოვსო რექტორის გადადგომასო. მე მსგავს სიტყვა არც არ მიტყვია გადადგომაზე. თქვენ ქალბატონო თინა, თქვენ მათგან ლალისტთან და გიგლასთან ერთად გავით თქვენ პრესკონფერენციაზე, რომ ამათმა ისეთი ფაქტები დადეს, რომ აი მართლა გაკვირვებული ვიყავ ზოგიერთ რაღაცაზე. შესაძლოა ბატონი მერაბი თვითონ ფიქრობს, რომ არის თინას მიწოდებული ინფორმაცია, მაგრამ მე ისეთ ფაქტები მოვისმინე იქ და ისეთი რომელიც მსგავსი არ გამიგია, მაგრამ ემიჯნებით თქვენ არ ითქვით თქვენ ბერის გადადგომას არ ვითხოვ. თვითონ თუ ვინც აყენებს ამ საკითხს, რომ გიგლაგობეჭია და ლალი დაუყენა, იმიტომ რომ ისინი ამზადებენ ამდენად თვიცი სასარჩელო განცხადებას პროკურატურაში და ისინი მათმა მოუწოდეს, თორემ მე პირადად არ მითქვი, ისიც ჟურნალისტმა გააჟღერა, აი მოითხოვე, რომ მე არსად არ მითქვია, მე ჩემ შესახებ ვისაუბრე, როგორ უდანაშაულოდ გამათავისუფლეს, როგორ ვფათ. კი ბატონო, თქვენ მოვისმინეთ, რომ თქვენ ამბობთ, რომ თქვენ გაგათავისუფლეს, იმიტომ რომ ვიღაცა სურდა ასე. მაინტერესებს, თქვენ მაშინაც ალბათ მიგაჩნდათ, რომ უკანონოდ გაგათავისუფლეს, ხო? რატომ მაშინვე არ იბრძოლეთ ქალბატონო თინა? აი, ეცი და არის, აი, თქვენი უფლებების დასაცავად. მოდი ასე ვთქვათ, რომ თუ არჩივი ხარ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მართალი ადამიანი არ ხარ. მოდი ასე დავიწყოთ, ხო? რას ქვია, მე ნამდვილად მართალი ვიყავ იმ სიტუაციაში, იმიტომ რომ აქ დაიწყეს ასეთი რაღაც საკითხებით სპეკულირება, რომ ჯავახეთში თქვენი გაზეთიდან გავიგე 6 ოქტომბერს, რომ ჯავახეთის უნივერსიტეტი შეუერთდა ახალციხეს და რეორგანიზაცია მოხდა, ხო? აი მაშინ რომ დავრეკე, ვერ გავარკვიე, ვერაფერი და ის ამის ეს მომენტი გამოიყენეს, მოსული ახალი მთავრობა, მღრიე წყალში კარგად შეუძლიათ რომ რაღაცა დატრიალდნენ. მე ერთი ფრთავ იყო კუტალაძის, რომელსაც რექტორობა სურდა და ქრონიკულად იყო ჩაციკული, მეორე მერაბსურდა ალბათ ახალი გასული ჰქონდა და ის რო იძახდა რომ პრობაციონერი არ ყოფილიო, ამ იყო რა თქმა უნდა, ამის უარყოფა არ შეიძლება და ესა რა ქვია, ესენი ახალი გასული ჰქონდა ის საპირობიც, ის მაისში გავიდა თუ არ ვწდები და უკვე რამ ეს იყო და მოვახს ამოცნობ ხა საქართველო არ იცი რომ ვიღაცება ჩააწვა, აი თინამ თურმე ძალით რომ გაეყიდათ ის კორპუსი, რომელი გამყიდველი ვიყავი, რომელი შემერთებელი ვიყავი, რომელი მომლაპარაკებელი, რატომ არ იდეთ მაშინვე ქალბატონო თინა მოძებნენ რომ აი მე რაღაცა უნივერსიტეტის საწინააღმდეგოდ გადამედგას რამე არ ვიდავე იცი რატო, მოდის ახალი ხელისუფლება, მე ვაზრონობ სახელმწიფოებრივად. კი ბატონო, შეიძლება არ უნდათ მათ, რომ თქვათ შენაერი კადრი ყავდეთ. მე თანამდებობას კი არ ვეკიდები. დღეს თანამდებობას კი არ ვეკიდები. შენაერი კადრი, ანუ რას გულისხმობ? არა, ეცით რა არის? აქვს ხედვა, ხო, ახალ ხელისუფლებას აქვს ახალი ხედვა. მე ხელს შეშლა არავისთვის არ მინდა. დღესაც არავის არ უშლი ხელს არც ერთ ხელისუფლებას. მათ თუ ისე მიაჩნიათ, ისინი არიან პოლიტიკოსები, ისინი განაგებენ ქვეყანას, ისინი მათ თავიანთი მიმართულება გააჩნიათ. უბრალოდ შეიძლება, რატომ შეიძლება რომ თქვენ ახალი ხელისუფლებისთვის არასასურველი რექტორი ყოფილიყავით? როგორ ფიქრობთ? მაგას ეცით რა არის? მართლა ვერ ხსნი, იმიტომ რომ თუ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებთ, მაშინ უნდა იყოს პოლიტიკურად აქტიური, ხო? მე პოლიტიკურად აქტიური არ ყოფილა იმ თვალსაზრისით, რომ უნივერსიტეტი იყო თვითონ აპოლიტიკური. მე ვერ დავიწყებდი იქ რაღაცა პოლიტიკურ თამაშებს. მე ვერ დავიწყებდი იმას, რომ ერთი ადამიანი მაინც რო პოლიტიკური ნიშნით მიუხედავად იმისა, რომ აკადემიურ საბჭოში ოპოზიციონერები იყვნენ სულ და თქვათ ძველი მთავრობის,
ერთ ადამიანს ვერ დაასახელებ, რომ ან გამეთავისუფლებინოს, ან რაღაც შეურაცხყოფა მიმეყენებინოს, ან ის. უბრალოდ ვერ იდებოდი აი პოლიტიკურში იმაში ჩათრევას, ასე რომ ვთქვათ, უნივერსიტეტში. კი, მაშინ რა იყო მიზეზი, თუ თქვენ პოლიტიკურ მოტივს გამორიცხავთ? აქ ადამიანების გააქტიურება იყო, იმიტომ რომ რეორგანიზაციის პროცესში, როცა შერწყმა მოხდა, ეს იყო დანაშაული და მე არ გამიმხოვლებინა, კიდევ გემეუღრებთ იმ დანაშაულზე, რატო მიბრძოლოთ. მე დღესაც არ ვაყენებ, არც მერაბიც კარგად იყოს და მეც არ მჭირდება იმ უნივერსიტეტის რექტორობა. ამაზე არ არის ლაპარაკი. კიდევ და კიდევ გიმეორებ ეს საკითხი, რომ წამოწიეს ჟურნალისტებმა, დამიძახეს და მითხრეს და მე ჩემ შესახებ რატომ გათავისუფლეთ, ეს უნდა მოვყვე, იმიტომ რომ ისევე შეეძლო ბატონ მერაბს, თუ პოლიტიკური ნიშნით იყო დაპატიმრებული, თავიდან გაეპროტესტებინა ხო, ან ეხლაც გააპროტესტოს და დაასაბუთოს. და 2005 წელში პოლიტიკური ნიშნით რო არავის აპატიმრებდნენ, ხო გასაგებია ვინ იყო პოლიტიკური ნიშნით, ან რომელი პარტიის ის იყო. Ну, უბრალოდ აქ რესპუბლიკური პარტია დაუდგა მას მხარში. კი ბატონო. Да, ну, რაღაცნაირად. სადაც ჩვენი გადაცემის დრო იწურება და სულ რამდენიმე კითხვა მაქვს და მინდა რომ დროში ჩავეტიოთ. არ შემიძლია არ გკითხოთ, ქალბატონმა ლალიმ სამხრეთის კარიბჭესთან საუბარში განაცხადა, რომ არსებობს ფირები, სადაც ბატონი მერაბის პირადი ცხოვრება ასახული. თქვენ იცით რაიმე ამ ფირების არსებობის შესახებ ქალბატონო? ეს და მე აი მართლაც ცუდად გავხდი, მე ვთქარი ლალი ასეთი რაღაცა არ შეიძლება ლება მეთქი და მე მაქვს ეს ყველაფერიო. Ну, ხარი, ну, პირად ხო რომ მართლა უხერხული რაღაცა, მე ათს გაჩვენებ, არა მეთქი. მე თვითონ არ ვარ. აი ძალიან მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ პირადი ცხოვრება ესეთი რაღაცა, პირადია. თვითონ ბატონ მერაბს დაუსვით ეგ შეკითხვა. ბატონ მერაბს ვკითხი ამის შესახებ, თუ შეიძლება რომ არსებობდეს რეალურად ბუნებაში მართლაც რაიმე ასეთი ფირი და მან ოფიციალური კომენტარი არ გააკეთა, თუმცა პირად საუბარში ეს კატეგორიულად უარყო და მან თქვა რომ არ შეიძლება რომ მსგავსი რამ არსებობდეს. უბრალოდ მე თქვენ მინდა გკითხოთ, რადგან აი თქვენ ქალბატონ ლალის მორალზე, სხვის პირად ცხოვრებაზე პასუხს მე ვერ ვაგებ. ყველაზე კარგად თვითონ იციან და აი რატომ შეიძლება რომ აირჩიო საბრძოლველად ასეთი გზა, აი იგივე ფირების გამოქვეყნების, აი სხვის მაგივრად პასუხს ვერ გაგცემ და მე თვითონ მიმაჩნია არაკორექტურად, თქვათ ასეთი მსგავსი განცხადების გაკეთებაც და მithumetes თუ ფირები აქვს იმისი გამოქვეყნებას. კი ბატონო, და მე ვერ გაგცემ თამაზე პასუხს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და ბოლო კითხვა უნდა დავსვა. ის რაშიც რაც ესე ასე ვთქვათ, მთავარი ამბავი იყო ამ თქვენს პრეს კონფერენციაზე, იყო ის რომ მერაბ ბერიძე არ შეიძლება იყოს სასწავლებლის ხელმძღვანელი, იმიტომ რომ ის არის კორუფციონერი, რომ ის იღებდა ქრთამს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც ბატონმა გიგლამ განაცხადა პრეს კონფერენციაზე, მან ამის შესახებ განათლების სამინისტროს მიუტანა, ესე ვთქვათ, გამოქვეყნებული თავისი გამოქვეყნებული მასალა, სადაც ამხელდა ის ბატონ მერაბს, თუმცა ამ დრომდე ამ ყველაფერს რაიმე რეაგირება არ მოყოლია. ახლა რა მოლოდინი გაქვთ ქალბატონო თინა, რა შეიძლება რომ აი რას ელი თამ ერთადერთი რომ ამ მოლოდინი გაქვთ, ძალიან ხომ მრავლობით შენო, მე არაფერს არ ველოდები, არც არაფერი არ მინდა. ვინც ჩივის, იმას აქვს ალბათ მოლოდინებიც, ვინც შეიტანა, იმას აქვს ალბათ მტკიცებული, ალბათ კი არა, მე ვიცი რომ მტკიცებულებები აქვს და ნუ რა ვის ეგონება რომ თინა გელაშვილმა მიაწოდა რამე მტკიცებულებები. ის არის ჟურნალისტი, მე მინდა ორივე ჟურნალისტებია, ბატონ მერაბ შეცდომა აქ არის რომ ისეთი ჟურნალისტები მას საქნა. უბრალოდ ჟურნალისტებმა წამოაგეს აზე რომ თქვა ანკესზე რომ აი ძალიან ცუდი მასი. კეთებულებებს ისინი ჩანაწერებს აკეთებენ, დაკითხვებს აკეთებენ, გამოძიებებს აკეთებენ, იმას აკეთებენ. ანუ პროკურატურაში რომელი საჩივარ რჩება, თქვენ იმას ხელს არ მოაწერთ, ხალხო თქვენ. ანუ თქვენ შესახებ არ იქნება რა, იმიტომ რომ შეიძლება ჩემ შესახებ იყოს რაღაც, მაგრამ რა შეიძლება მე ჩემ შესახებ იყო, მე ვთქვი ეს მამაღლა, მე არა ვარ ისეთი პიროვნება, რომელიც საჩივრებში რაღაცებს უერთდებოდეს, რაღაცებს თხზავდეს, კვანჭავდეს, ასე რომ არ შეიძლება. ჩვენი გათავისუფლების საკითხი იქნება, როგორც ესეთი. მე რომ აღავარ ეს ტიპი, აი ესე რომ თქვა ტიპაჟი, რომ მე საჩივრები შემეძლოს, მე მაშინათვე შემეძლო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ნორმა იყო ჩემ გათავისუფლებაში დარღვეული, მაგრამ მე ესეც არ გავაკეთე, გითხარით, იმიტომ რომ არ შემიძლია და ხალხმა გაიგოს, საზოგადოებამ გაიგოს, თვითონ შეაფასონ და დღესაც არ მჭირდება, მე ხო გეუბნებდი. იქ იქნება ამ საჩივარში თქვენი როგორც თქვენ ამბობთ უკანონო გათავისუფლების შესახებ. არ ვიცი საჩივარს, მე არ წერ საჩივარს, ვინც წერს, იმას უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ მე არც საჩივარს არ ვიცი. თქვენ შესახებ იქნება იქ რა, ალბათ თქვენ საქმის გამაცნობენ და მერე დამიბარებენ, თორე მე არ მაინტერესებს საჩივარი რა შევარ. ანუ თქვენ არ უჩივით არავის? კი ბატონო, ნამდვილად მე არ არის ტიპი რომ ვიღაცას უჩივლო, ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. მე ვიჩივლებდი ჩემ პირად იმაზე, მაგრამ მე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა მოგახსენო, ძალიან ბევრი საკითხები არის, ის საკითხები რომლებიც თქვათ ჩემ კოლეგებმა დასვეს. რა თქმა უნდა, მართალია სტატუსი რო ამაღლდა, ძალიან კარგია, მივესალმები. მე ერთადერთი კითხვა მქონდა რომ ჩვენ ვიყავით თუ არა მზად ფინანსურად, თუნდაც რო ადეკვატურად, როცა სადოქტორო პროგრამას აკეთებ, შენ ფინანსები უნდა გქონდეს და ეს პროგრამები რაც დღეს არის გასული, ყველა მომზადებული იყო 2000
2007 წელში, მაგრამ ფინანსურის გამო შევიკავეთ თავი და შესაბამისად განხორციელდა რა არის მან პრობლემა, პირიქით მიესალმები, მაგრამ ის გამოიყენეს როგორც მე მეწინააღმდეგები. არაფერს არ მეწინააღმდეგები დღესაც ხალხურ უდგავარ უნივერსიტეტს ნებისმიერ საქმეს. ძალიან დიდი მადლობა. მე მაინც მგონია, რომ ბოლომდე ეს თემა ვერ ამოვწურეთ, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყოფილი რექტორი და ამჟამად პროფესორი ქალბატონი თინა გელაშვილი. ჩვენ ვეცადეთ, რომ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია მიგვეღო თქვენთან ერთად. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით და მომავალ კვირაში სხვა ხმაურიანი თემით ამავე სტუდიაში დაგიბრუნდებით. ნახვამდის.